ჩვენ ახლა ხაზზე გვყავს ანალიტიკოსი ლევან ნიკოლეიშვილი. ბატონ ლევან, მოგესალმებით. თქვენ დღეს ვრცელი პოსტი გამოაქვეყნეთ სოციალურ ქსელში და უცხოელ პოლიტიკოსებს მოუწოდეთ თავი შეიკავონ დესტრუქციული ქმედებებისაგან და არ გაბედონ საქართველოში რადიკალურ ძალებთან ერთად მოქმედება. ასევე საზოგადოება გაართხილეს, რომ არ აყვნენ ამ ყველაფერს. რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზი და საფუძველის გამოჩნია გამომდინარე იქიდან, თუ როგორ ქმედებებში არის ეს ხალხი, ასე ვთქვათ, ეჭმიტანილები, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ. ეს არის ადამიანების ის შემადგენლობა, რომლებსაც ავტორიტეტი არ გააჩნიათ საქართველოში, გარდა ცალკეულ რადიკალურ ჯგუფებისა. არიან ადამიანები, რომლებიც შემჩნეულები არიან, რომ ლობისტების მეშვეობით იღებენ გარკვეულ თანხებს და ამ თანხების საფასურად მათ გააკეთეს არაერთი საზიანო განცხადება და მიიღეს მონაწილეობა ევრო რეზოლუციებში, ევროპარლამენტის რეზოლუციების შემუშავებაში, რომელიც არანაირად აღდებოდა იმ სინამდვილეს, რაც საქართველოში თქვათ არსებობდა. თუნდაც გავიხსენოთ სააკაშვილთან მიმართებაში, ეს ის ადამიანებია, რომლებიც ითხოვდნენ დაუყოვნებლივ მის განთავისუფლებას, არა მარტო თქვათ საავადმყოფოდან, შემდეგ გადაყვანას და საერთოდ ყველანაირი ბრალდების მოხსნას, და ამას აკეთებდნენ იმ ფონზე, როდესაც ძალიან კარგად იცოდნენ, რომ სააკაშვილი ასე ვთქვათ სიმულიანტობდა. ასევე ძალიან კარგად იცოდა ამ ადამიანებმა, რომ სააკაშვილი უკანონო გზით შემოვიდა საქართველოში, არალეგალურად შემოვიდა და მანამდე, როგორც უკრაინის მოქალაქე, ცდილობდა, რომ ჩარეულიყო საქართველოს ასე ვთქვათ შიდა საქმეებში, რაც არანაირად შეიძლება ითქვას, არ ქმნიდა იმ ფონს, რომ რაღაცა ნდობა გაჩენილიყო ამ ადამიანების მიმართ. გარდა ამისა, ეს ადამიანები, ეს ევროპარლამენტარები, რომლებიც შემჩნეული არიან კონსორდეს ქმედებებში, უნდა აღნიშნოთ, რომ მათ ასევე არც თუ ისე კარგი როლი მიუძღვით, თქვათ, რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებაში, ომთან მიმართებაში. მათ კეთილინებონ, მიუხედავად იმისა, რომ ევროპარლამენტარები არიან და ამ შემთხვევაში ბოლომდე არ წარმოადგენენ, შეიძლება ითქვას, თავიანთ ქვეყანას, მაგრამ გადახედონ თავიანთ ქვეყანაში არსებულ ქვეყნებში არსებულ სიტუაციებს. მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის უამრავი სანქცია დაწესებული რუსეთთან მიმართებაში, სწორედ რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე, მათი ქვეყნები დღესაც თანამშრომლობენ რუსეთთან და ძალიან ბევრმა ქვეყანამ, ასე ვთქვათ, სავაჭრო ბრუნვა გაზარდა რუსეთთან. ეხლა რა არის ეს ორმაგი სტანდარტი? არის, რომ ჩვენ აქეთ მოგვიწოდებენ სულ სხვა რაღაცას, თვითონ სხვანაირად იქცევიან, თუ რაში არის საქმე? ეს ერთი. და მეორე, ყველაფერს რომ დავანებოთ აბსოლუტურად თავი, ძალიან მარტივი რაღაცა შეკითხვა ჩნდება, ხომ? აბსოლუტურად ყველას უშვება ეს შეკითხვა. ვინმცა ამ ადამიანებს უფლება იმისი, რომ ჩაერიონ საქართველოს შიდა საქმეებში, ეს ერთი, მოუწოდონ პარლამენტს, რომელიც არის არჩეული საქართველოს მოსახლეობის მიერ, როგორც ოპოზიცია, ასევე ვთქვათ, სახელმწიფო გუნდი, და მიცენ რჩევა იმის თაობაზე, რომ ესე იგი, როგორი კანონი მიიღონ და როგორი კანონი არ მიიღონ. იმ ფონზე, როდესაც არც ერთ მათგანს არ წამოუყენები არც ერთი არგუმენტი, თუ რატომ არის ეს კანონი, ვთქვათ, რატომ არ არის ეს კანონი მისაღები, ან რა შუაშია, ვთქვათ, ევროკავშირთან მიმართებაში. იმ ფონზე, როდესაც მათ იციან, რომ შეერთებულ შტატებს გააქვთ ესეთი კანონი, იმ ფონზე, როცა მათ იციან, რომ ესეთი კანონი გააჩნია, ასევე კანადა მიიღო ეხლა ამას წინ, იმ ფონზე, როდესაც საფრანგეთი ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა არის ევროკავშირში მოხსენება და ისიც იღებს კანონს და გაცილებით მკაცრი არის ამ კანონის ფორმები, რომლებიც ამ ქვეყნებს გააჩნიან. რისთვის ჩამოდიან ეს ადამიანები? წარმოიდგინეთ, რამხელა უგირსობის გამოვლინება, და მე არ მერიდებ ამ სიტყვების თქმის, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე მათ ეუბნება, რომ დღესდღეობით არ არის შესაფერისი დრო მათი სტუმრობისათვის, ვინაიდან ჩვენ აღცალია თქვენ გიმასპინძლოთ. ბატონო, და ისინი მაინც ჩამოდიან, ესე იგი, ვისთან ჩამოდიან? პარლამენტის თავმჯდომარე მათთან შეხვედრაზე ფაქტურად იძახის ოფიციალურად უარს მოუცლელობის გამო, უდროობის გამო. ჩამოდიან, ესე იგი, უშუალოდ ვიღაც ოპოზიციონერებთან, რომ მათ ხარი დაუჭირონ. აი ეს არის სწორედ მიუღებელი ჩვენთვის. ბატონო ლევან, სწორედ ამიტომ არიან ეს ევროპარლამენტარები სახელგატეხილების ურეიტინგოს და ერთ-ერთი დამამშვიდებელი, შეიძლება ითქვას, ჩვენ საზოგადოებისთვის ის არის, რომ იმედია, რომ მალე მათ ვადები ეწურებათ, მოიხსენება და აი ესეთი წარმომადგენლები ევროპულ ქვეყნებს ევროპარლამენტში აღარ ეყოლებათ.
რეალურად როგორ ხედავთ ბატონ ლევან ამ პროტესტს, ამ ფაქტებისა და განცხადებების ფონზე, რასაც რადიკალებისგან გვესმის დღეს, მაგალითად აქციაზე ვნახეთ ჩვენ იდგა ნიკანორ მელია, ლევან ხაბეიშვილი და რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები? მაკეტი მარტივი ასეთი შეკითხვა უშუალოდ თქვენ არ გეხება, თავისთავად წადია, მაგრამ აი მიზეზი რის გამოც ისინი აპროტესტებენ, ხო? უნდა იყოს გარკვეული, გარდა იმისა, ესე ვარგუმენტოთ, რომ ეს კანონი რუსულია, იგივე წარმატებით შეიძლება ეთქვათ, რომ ეს კანონი მაპატრიოს, ხო, უზბეკებმა ეთქვათ, რომ უზბეკური არის, ხო? თუ კი არგუმენტი არ მოყავს, რომ რატომ არის რუსული, შეგვიძლია თქვა, რომ ეს კანონი არის, ვთქვათ, უზბეკური, ან ფრანგული, ან ჩინური და ასე. აი ამ ადამიანებს, რომლებსაც დიდი ასე ვთქვათ, სურვილი აქვს, რომ საქართველოს პოლიტიკაში იყვნენ ისევ და ბევრჯერ არიან ხელმოწარულები, მოდით ესე ვთქვათ, სწორედ პოლიტიკური პროცესების დროს აქვს ერთი ძალიან მარტივი შეძლება, ხო? ძალიან მალე არის არჩევნები. დადონ პროგრამა, დადონ ასე ვთქვათ, თავიანთი მოსაზრებები, როგორ წარმოვიდგენიათ, როგორი ხედვა აქვს ქვეყნის განვითარებისათვის, ქვეყნის სტაბილურობისათვის, ქვეყნის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, და არა ის, რომ იცით რა, ჩვენი გზა მხოლოდ ევროპაშია, ევროპა და დასავლეთია მხოლოდ ჩვენი გზა და ასე გზა კარგია, მაგრამ თვითონ ვითხრან, რას აპირებენ ხელისუფლებაში, რომ მოვიდნენ, ერთმა დაგვიფაროს, მაგრამ მაინც რა იქნება მათი პროგრამა და აი რა უნდა გააკეთო, რატო უნდა ენდოთ მათ ხალხი, იმიტომ რომ ერთხელ იყვნენ ეს ხალხი ხელისუფლებაში და სწორედ იმ საქმიანობის გამო მოხდა მათი ჩამოშორება ხელისუფლებიდან, რაც მათ ჰქონდათ განხორციელებული მართლობის პერიოდში. აგერ არის არჩევნები, წარმოადგენენ თავიანთი თავი და მოდით ესე ვთქვათ რა, ყველას თავის პოლიტიკური გემოვნება აქვს და ვისაც ვინც მოენდომება და მოეწონება, მას მიცემს ხმას და მას ანდობს ქვეყნის მართვას. მაგრამ საქმე ამაშია, რომ მათ ძალიან კარგად იციან, რომ ვერ შეძლებენ გარჩევნებში გამარჯვების მოპოვებას და ეხლა ცდილობენ, აი ეს არის უბრალოდ მიზეზი არის კანონი, რომ რაღაცა რევოლუციური მუხტი წარმოადგინონ, რაღაცა ხელისუფლებას თითქოს ზიანი მიაყენონ, მაგრამ დამერწმუნეთ, ეს ყველაფერი არის წარმავალი. მაქსიმალურ ძალებს ხარჯავენ ესენი ახლა და მაქსიმალური ფინანსები ხარჯება ასევე იმისათვის, რომ იქნებდა ხალხს რაღაცნაირად შემოუტრიალო ფასაციერ, თუ გასაგებია რომ ატყავ თავენთი მომხრეები, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ როცა ეს რესურსი გაიხარჯება კიდევ ერთხელ და არჩევნებისთვის ისინი მილენ ისევ გაკოტრებულები, მაშინ გული არავის არ უნდა დაწყდეს ამ ქვეყანაზე, რომ რატო ვერ მოდიან ხელისუფლებაში და მიზეზი არის მარტივი. ყველაზე მეტი რაც შეგვიძლია ჩვენ ამ ხელისუფლებას კარგი დავაბრალოთ, მოდი ცოტა ისე უცნაურად ვიტყვი, ახლა ვთვის რომ ჩვენ გვაქვს შვიდობა, ჩვენ გვაქვს სტაბილურობა. ჩვენ არ ჩავერთეთ ომში. ამ ადამიანების უმეტესობა, ვინც მათ აქციებზე გამოდის, მოდით ესე ვთქვათ, არც ასაკობრივად ახალგაზრდებს გულისხმობ. ნამდვილად არ აქვს მათ წარმოდგენა თუ რა არის ომი. და მერთმა დაიფაროთ. არავის არ უსურებ მე ამას. და რაც შეეხება იმ ორგანიზატორებს და ლიდერებს, მათ ომი თუ აქვს ნანახი 2008 წელში აქვს ნანახი და ისე აქვს ნანახი, რომ წყლის გასროლის შემდეგ წითელ ხიზზე გარბოდას უყველა. ესეც ხო კარგად გვახსოვს. როდესაც ქართველ სამხედროებს გაუჭირდა, მიატოვეს და რუსთაველის გამზირზე დადგნა თავენთის კამების გადასარჩენად. ეს ხო ის შემადგენლობა, რომელიც იძახოდა, რომ ტანკმა ორჭოსანში აუხრია და არა თბილისში. ანუ ესე იგი მათ კაბინეტს, მათ სასპირად არ ემიტროდა, ორჭოსანი ეს არაფერს არ წარმოადგენდა. გავიხსენოთ, როგორ მიატოვეს გვამები. გავიხსენოთ, როგორ გადასცეს ომის შემდეგ ოკუპანტ ქვეყანას სტრატეგიული ობიექტები. ეს ხო ყველაფერი ჩვენ გვახსოვს. მაგრამ რა თქმა უნდა, ახალგაზრდებმა არ იცი, მაგრამ ერთი რამ უნდა წარმოიდგინონ მხოლოდ და მხოლოდ. ჩვენ გვაქვს კანონი თავდაცვის შესახებ. შეიძლება რომ ჯარში ნახონ უბრალოდ წვნებზე როგორ არის სამხედრო სამსახური და მერე წარმოიდგინონ თავი ომში. ან გადახედონ რა ხდება რუსეთ-უკრაინის ფრონტზე. რამდენი ადამიანი არის უკვე დაღუპული ორივე მხრიდან. დიდი მადლობა ბატონო ლევან. ბოლო შეკითხვა. ერთ რაღაცას ვიტყვი ხოლმე და ფლოტ გენსებარში. ერთ რამეს ვიტყვი ხოლმე და ფლოტ. აი უბრალოდ გადახედონ რამდენი უკრაინელი და გნებავთ რუსი არის გამოქცეული ომს. პირდაპირ თქვათ. გამოქცეულები არიან ისინი ომს და გამოქცეული არიან ვის? თავის ქვეყნის დაცვას, ხო? რატომ არიან გამოქცეულები და შენ რატო გინდა ომი შენი ქვეყნისთვის? როცა გააცხადა რომ შვიდობა კონდეს, ისწავლო, განვითარო, იშრომო. აი ეს არის თავარი ამოცანა და ეს ლიდერები ომის შემთხვევაში ვინმეს თუ დამიმტკიცებს იმას, რომ რომელიმე მათგანი ან ომში წავა, ან თავის შვილს გაუშვებს,
მაშინ მე პირადად ბოდიშს მოვიდით, მაგრამ ეს ის ხალხი არა, უნდა არაერთხელ უთხამთ მათ, რომ ჩვენ ჩვენი შვილები საომრად არ გაგვიზრდეთ. მათ ვინღას არ დეს საომრად, ესე იგი უბრალოდ შორეული მოქალაქეების შვილები? რამდენი ადამიანი დაიღუპა უკრაინაში უკვე საქართველოდან? რამდენი დავკარგეთ ჩვენ ავღანეთში, ერაყში და ასე შემდეგ? ერთ გვარს მაინც თუ მეტყვით ვინმე, რომ რომელიმე ოპოზიციური პოლიტიკოსის ოჯახიდან არის, მე ბოდიშს მოვიდით. ისმეთ რაღაც მაგინდოდა თუკაც რაღაც. დიდი მადლობა ანალიტიკოსი ლევან ნიკოლაიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.